ამერიკის შეერთებული შტატები უკრაინის დასახმარებლად მილიარდ დოლარზე მეტს გამოყოფს. ამის შესახებ სახელმწიფო მდივანმა კიევში ვიზიტისას განაცხადა. ენტონი ბლინკენის თქმით, პაკეტი ამერიკული აბრამსების გადაცემას და უკრაინელი მფრინავების F-16-ებზე წვთნასაც მოიცავს. ამასთან ცნობილი ხდება, რომ ამერიკის შეერთებული შტატები უკრაინას სანქცირებული რუსი ოლიგარქებისთვის ჩამორთმეულ აქტივებს პირველად გადასცემს. სოფო ნაცვლიშვილი შემოგვიერთდება ბოლო ცნობებით პირდაპირ ეთერში. იახ, მორიგი, დახმარება უკრაინისთვის და დაყადაღებული რუსული აქტივების გადაცემა, ეს იყო ის ორი მთავარი თემა, რომელზეც დღის დასასრულს ენტონი ბლინკენმა ისაუბრა. პრესკონფერენცია შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა კიევში ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრთან ერთად გამართა. უკვე ცნობილია, რომ ვაშინგტონი კიევს დამატებით მილიარდ დოლარს გამოუყოფს, საიდანაც 665 მილიონზე მეტი უსაფრთხოების სფეროს მოხმარდება. გავრცელებული ცნობით, ამ პაკეტში პირველად შევა აბრამსის ტანკების ჭურვები გაღარიბებული ურანით. ვაშინგტონში რუსული აგრესიის დაწყების შემდეგ პირველად მიიღეს გადაწყვეტილება უკრაინას გადასცენ ქონება, რომელიც სანქცირებულ რუს ოლიგარქებს ჩამოართვეს. კონკრეტულად რა თანხაზე და ვადებზეა საუბარი, შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს არ დაუკონკრეტებია. პრესკონფერენციამდე კი ეს კოლეგასთან ერთად კიევში მაკდონალდს ესტუმრა. უკრაინისა და შეერთებული შტატების საგარეო უწყებების ხელმძღვანელებმა წახემსებისას იმაზე ისაუბრეს, რამდენად მნიშვნელოვანი და სიმბოლური იყო რუსეთის სრულმასშტაბიანი შეჭრის შემდეგ მაკდონალდსის ობიექტების მუშაობის განახლება უკრაინაში. ჩვენ ვაგრძელებთ უკრაინის გვერდით ყოფნას და დღეს ვაცხადებთ დახმარების ახალ პაკეტს, რომელიც მთლიანობაში 1 მილიარდ დოლარს აღემატება. აქედან 665 ნახევარი მილიონი დოლარი უსაფრთხოების სფეროში, ახალ სამხედრო და სამოქალაქო დახმარებას მოხმარდება. მთლიანობაში ჩვენ ამ დახმარებისთვის რუსული აგრესიის დაწყებიდან გამოყავით 43 მილიარდი დოლარი. ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში ჩვენ ნახეთ რეალური წინსვლა კონტრიერიში და ემთხვა, რომ პრეზიდენტი ზელენსკი სწორედ ახლა დაბრუნდა ფრონტის ხაზიდან. ასე რომ მომეცა შესაძლებლობა პირადად მისგან მომესმინა კონტრიერიში შეფასება და ვფიქრობ, ის თქვენსაც ემთხვევა და ბოლო კვირების განმავლობაში მნიშვნელოვანი წინსვლაა. If Russia manages to succeed even partially. თუკი რუსეთი თუნდაც ნაწილობრივ მიაღწევს წარმატებას, ეს იქნება სამოტივაციო გზავნილი. მკაფიო წაქეზება ყველა სხვა ბოროტი ძალისთვის მთელს მსოფლიოში, რომ პრობლემები ძალის გამოყენებით გადაჭრან. მეორე არგუმენტიც ფიქრობ ძალიან მარტივია, არ მინდა უხეში გამოჩნდე, მაგრამ საკითხი ასე დგას: თუკი დასავლეთს არ შეუძლია გაიმარჯოს ამ ომში, რომელ ომში შეუძლია მას გაიმარჯოს? და რო ესაც ვამბობ დასავლეთს, აქ უკრაინასაც ვგულისხმობ. ომის 561 დღეს კი ბრძოლის ველზე სიახლეები ასეთია. უკრაინის შეიარაღებულ ძალებს წინსვლა აქვთ მელიტოპოლის მიმართულებით. გენერალური შტაბის ცნობით წარმატებას სამხედროებმა რაბოტინოს სამხრეთით მიაღწიეს. რუსეთის ტერიტორიაზე კვლავ დრონების იერიშები განხორციელდა. უპილოტო საფრენი აპარატი ჩამოაგდეს როსტოვში, სამხრეთის სამხედრო ოლქის შტაბიდან 150 მეტრში. კიდევ ერთი დრონი კი საცხოვრებელ უბანში ჩამოვარდა. დაზიანებულია სამი საცხოვრებელი სახლი. ევაკუირებული არიან მაცხოვრებლები. ქალაქის იმ ნაწილში კი, სადაც აფეთქება და საგანგებო სიტუაციის რეჟიმია გამოცხადებული. ორი უპილოტო საფრენი აპარატი ჩამოაგდეს ბრიანსკის ოლქში, ერთი კი მოსკოვის გარეუბანში. დრონებით იერიში განხორციელდა უკრაინის ტერიტორიაზე საოკუპაციო ძალის სამიზნე კვლავ ოდესის საპორტო ინფრასტრუქტურა აღმოჩნდა. ლიმანის მიმართულებით, საარტილერიო სისტემების გამოყენებით, შეიარაღებული ძალების ძალისხმებით, არმიის ავიაციის დახმარებით, ასახულია მოიერი შეჯგუფების ორი თავდასხმა. დონეცკის მიმართულებით ასახეს ორი თავდასხმა. დასახლებულ პუნქტ ურაჟაინოესთან აღკვეთილია უკრაინელი დივერსიული ჯგუფების ქმედებები. მოწინააღმდეგეს აქვს მნიშვნელოვანი დანაკარგი. უკრაინაში კი დღეს სამხედრო მზვერავის პროფესიულ დღეს აღნიშნავენ. საგანგებო მისალოცი ჩანაწერი გაავრცელა უკრაინის სადაზვერვო სამმართველოს ხელმძღვანელმა. ვიდეო ჩანაწერში კირილო ბუდანოვი დუმს, შემდეგ კი სადღესასწაულო ტორტზე სანთლებს აქრობს. განცხადებაში კი, რომელიც უწყებამ გაავრცელა, წერია, რომ მზვერავები წინ ჩუმად მიდიან.